მუსიკალური ტაიმაუტი რადიო იმეცე. ლაშა გაბუნიას 12 კითხვა მუსიკის შესახებ. გამარჯობა. მე ვარ თემურ ყვითელაშვილი, მუსიკოსი. რომელსაც ახში გამიჩნდა მუსიკის, კერძოდ გიტარის შესწავლის სურვილი და რომელსაც სასწავლებელში ვსწავლობდი. მუსიკო დაახლოებით 10-11 წლის ასაკში, ხოლო რაც შეეხება სასწავლებელს, მე არ მაქვს არანაირი მუსიკალური განათლება. ყველაფერს თვითონ დამოუკიდებლად დავეუფრე დიდი შრომის და წვალების ფასად. პრიორიტეტი გულის ხომ ხელის დაყენებას, თეორიას, ჩემი ფონის მედიატორის შექმნას, ჩემს ვერ შექმნის საბავშვების სისტემას და სხვადასხვა. რომელმა მუსიკოსმა იქონდეს გავლენა ჩემი გემოვნების ჩამოყალიბებაზე. Ну, бევრი კომპოზიტორის და მუსიკოსის გახსენება შემიძლია, მაგრამ დავასახელებდი მაგალითად პირველ რიგში კლასიკურ ჟანრში ეს გახლავთ იოჰან სებასტიან ბახი, ლუდვიგ ვან ბეთჰოვენი, იგორ სტრავინსკი. ჯაზში ჯონ კოლტრეინი, მაილს დევისი, როკში ჯიმი ჰენდრიქსი და მრავალი სხვა მუსიკოსი, რომელიც ძალიან მომწონდა. რა იყო ჩემი პირველი ნაწარმოები, რომელიც დავწერე? Ну, всего доходит 14-15 წელს ასაკში. Ეს იყო ესეთი ლირიული ერთი გიტარისტის ნაწარმოები, რომელიც შემდეგ ლენსტრა პასაჟებში გადადიოდა. Ну, ძალიან სასიამოვნო მაგსენდება და გავიდა ძალიან დიდი ხანი და მახსოვს ეს ნაწარმოები 75 წელს ტელევიზიაზე შეასრულა. 1994 წელს ჰოლივუდის საერთაშორისო კონკურსზე საუკეთესო ფილმში გიტარისტად დამასახელეს. რა გზნობა გამიჩნდა ამ დროს და რა მომიტანა ამან ჩემს კარიერაში? ბუნებრივია, ძალიან ამაყი და ბედნიერი ვიყავი, რა თქმა უნდა. მაგრამ რაც თავარია, თავში არ ამგვარდნიერეს ყველაფერი და თავი არ დავკარგე. ხოლო რაც შეეხება იმას, თუ რა მომიტანა ამ წარმატებამ ჩემს კარიერაში, გეტყვით იმას, რომ შემოქმედებითაც ამას ჩემთვის ნამდვილად არანაირი მნიშვნელობა არ ჰქონდა. ხოლო რაც შეეხება საკონცერტო მოღვაწეობის გაუმჯობესებას, უნდა გითხრათ, რომ მხოლოდ კონკურსის გამარჯობა ამისის ნამდვილად არაა საკმარისი. ამის უკვე სხვა თამაშის წესებია და რაც ჩემთვის ყოველთვის კატეგორიულად მიუღებელი იყო, არის და იქნება. ყოფილი საბჭოთა კავშირიდან პირველი გიტარისტი ვიყავი, რომელმაც კონცერტები გამართა ამერიკის და მსოფლიოს პრესტიჟულ საკონცერტო დარბაზებში, რომელი მათგანი იყო ჩემთვის ყველაზე დასამახსოვრებელი. Ну, этот наоборот, совсем много გასახსენებელია ეს ყველაფერი, ძალიან საამაყო. მაგრამ этот наоборот, ვერცეც ვერ გამოყოფ, наоборот, ვერ ვიკადრებ და ვერავის ვერ ვაკადრებ ამას, იმიტომ რომ наоборот საუბარია ყველა მუსიკოსის საოცნებო დარბაზებზე, მაგრამ უნდა გითხრათ, ჩემთვის наоборот პატივსაცემია ყველა დარბაზი და ყველა მსმენელი. Этот, ამიტომ ვერცეც ვერ გამოყოფ, მიუხედავად იმისა, რომ наоборот საუბარია ისეთ დარბაზებზე, სადაც მოხვედრა პრაქტიკულად შეუძლებელია. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მე არაერთხელ მყდა ბედნიერებაც, მაგრამ ამ დარბაზებში სხვა კონცერტები გამოსული არის. ამიტომ ყველა დარბაზი ჩემთვის გამჩნდა ქალაქისა თუ ქვეყნისა და სიდიდისა თანაბარია ჩემთვის. რომელი ეპოქის მუსიკა მომწონს ყველაზე მეტად? Ну, რაც შეეხება კლასიკურ ჟანს, მე-16 საუკუნეში შექმნილი ნაწარმოებები ძალიან მომწონს. ხოლო რაც შეეხება ჯაზს, ფიუჟენს, როკს და თანამედროვე მუსიკასაც შეეხება, მე ძალიან მომწონს, რა თქმა უნდა, ეს არის მე-20 საუკუნის 50-იანების, 60-იანების ბოლო და 70-იანების დასაწყისი. აი ეს პერიოდი არის ჩემთვის ყველაზე ფასეული, ისე ვთქვა. ჩემთვის ყველაზე დიდი მუსიკალური იმედ გაცრუება რა იყო? Ну, видите, да, ეს მოგითხრათ, რომ სამწუხაროდ და არა მარტო მუსიკალური. ასეთი ფაქტი ძალიან ბევრია და არძღის, იცით, ასეთ ხალხზე ან ასეთ ნაწარმოებზე საუბარი და დროის დაკარგვა. 21 საუკუნეში ჩემის აზრით ყველაზე საინტერესო მუსიკალური მოვლენა იყო. Ну, ჩემთვის ყველაზე საინტერესო მუსიკალური მოვლენები მე-16 საუკუნიდან მეოცე საუკუნეში დარჩა, ასე შემიძლია თქვა. Ну, а ведь в полном случае, это ყველაზე საინტერესო და ყველაზე ჩემთვის ფასეული და ორიგინალური ეს ამ პერიოდში შეიქმნა სხვადასხვა ჟანრში ნაწარმოებები, რომელიც ძალიან მომწონს. ჩემთვის ყველა დროის საუკეთესო უცხოელი და ქართველი მუსიკოსები არიან.
Nu, mașinile gamelor de vida vii de rom, bărbat cămătrei, Tito Madgans, Oljanita, însăși Johann Sebastian Bach, Conda, însăși John Coltrane, am văzut jazz, însăși Jimi Hendrix, romis memorial tânăt, George Gachtit, americani șerte bustătăși. Adică trebuie să te uitcho legendarul muzicosetan, de gitaristetan. Tamam şu devrüğü agar sen korkma sen tuharot bu devleti ki de bu komediye dijital modeli de modeli yani ki konu gamusla bir special üstüne statüsü tam legendarı artist ettan ramıta zalyan var mı kop zalyan var mı kop esçiptiz daha uyuz kariyen abdulat. Ahol rachi heba kartal müzik osas devri şesen işte müzik osas gazene başı müzliya maçoris devri müzik osan skuaz skuaz tamam şu oldu ki de. Magram tasahele bizgan tas chevikayov meshini aravin gamochas aseve utskhovedebits legendebits arda vasakhele imis gamo rom aravin namidaro gamochas zalyan didu khirkholobas mikunis chem rogor sheideba sakhetsmon khele sheutskhos kveganashi musikis ganizarebas eseti tema gaakhvalt etet qela dros memgoni es problema arsebos albat ყოველ ის იარსებებს სამწუხაროდ ყველა დროში არიან ისეთ ხელისუფლებებთან დაახლოებული ერთი და იგივე აქტები რომელიც ახერხებენ ყველა მთავრობასთან დაახლოებას და ასე შემდეგ სარგებლობენ ყველანაირი ხელშეწყობით და მაგრამ ხდება ის რომ წესიერი და ნამდვილი ხელოვანი ადამიანები ყოველთვის უსამართლოდ იჩაგრებიან ეს ნამდვილად არასასიამოვნოა ამის ყველაფრის ყურება რომ ადამიანი ყველაფერს უკადრულობს, ეს არის მიუღებელი. განსხვავებით პროფესიას, რა თქმა უნდა, ახლა ვეხებით ხელოვნებას, მაგრამ საერთოდ ადამიანმა უნდა დაგეგმოს თავის სახე და ამიტომ ჩემს აზრით აუცილებელია წახალისება და დაფინანსება იმ მუსიკოსების და იმ პროექტების, რომლებიც მაღალი დონისა და ღირებულია და აქტუალური. მაგრამ რა ვიცი, მე ძალიან ესეც იმილ გაცრუება ამ ხრიბი, ხო? ყოველთვის არ ფასდება ესე როგორც საჭიროა ადამიანი სიცოცხლეში. როდესაც წავა ამ ქვეყნიდან შემდეგ ძალიან ლამაზად საუბრობს ყველა ამიტომ მე ამჯერას საქციელეს მე მიყვარს ოცა ადამიანი საქმით ამტკიცებს და არა ბერულაპარაკი. რამდენად იმოქმედა პანდემია ჩემს მუსიკალურ გეგმებზე და რას ვაპირებ მომავალში? Ну, ბუნებრივია რაც მოხდა, მე მგონი ამის გონებაში დაშვება შეუძლებელი იყო. სოფლიო მასშტაბით საერთოდ ჩემისადმი ჩამოიშალა ყველაფერი აბსოლუტურად ყველა სფეროში. რაც შეეხება ჩემთან დაკავშირებით ჩემს შემთხვევაში საქართველოში და მის ფარგლებს გარეთაც რაც ჰქონდა დაგეგმილი კონცერტი იყო ეს მასტერ კლასი ყველაფერი გაუქმდა ან გადაიდო გორკვეული ვადით. ასევე დაგეგმილი ჰქონდა ახალი ალბომის პრეზენტაციაც, არ ვიცი, ეს თუ განხორციელდა ამ ახალ წლამდე. რამდენად მოსახერხებელი იქნება, არ ვიცი ნამდვილად. მაგრამ ნუ იმედი მაქვს, რომ ახალ მომავალში გამოსწორდება მდგომარეობა და ცხოვრება ისე გაგრძელდება სრული დატვირთით. და ბოლოს, რის მოსმენას ვურჩევ რადიო მსმენელს? ანუ ჩემი რეკომენდაცია. გემონებაზე არ დავაბან საერთოდ. Da, să tot ყოველთვის ვერდები. ყოველთვის ვერდები, განსაკუთრებით მეტეს რადიო ეთერით ან ტელე ეთერით რჩევების ან რეკომენდაციების გაცემას. ამიტომ უკაცრავად ამისგან თავს შევიკავებ. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. გესურვებთ მშვიდობას, ჯანმრთელობას და წარმატებას. გაგაჟანდებოდეთ დიდი პატივისცემით თემურ ყვითელაშვილი. მუსიკალური ტაიმაუტი რადიო იმეცე. ლაშა გაბუნიას 12 კითხვა მუსიკის შესახებ.